გონებრივად დაქვეითებულების სკოლაში მათემატიკის გაკვეთილზე მასწავლებელი კლასს ეკითხება. რამდენია 2 ჯერ 2? ყველამ დაიწყო ყვირილი. მე, მასწავლებელო, მე. აბა გიზო, ადექი და მიპასუხე, რამდენია 2 ჯერ 2? 367, უპასუხა გიზომ. დაჯექი, ორიანი შენ, უთხრა მასწავლებელმა. ისევ აგრძელებს კითხვის დასმას. ისევ ყაყანი კლასში. მე, მასწავლებელო, მე, მასწავლებელო. აბა გივიკო, შენ მიპასუხე, რამდენია 2 ჯერ 2? სამშაბათი, მასწავლებელო, პასუხობს გივიკო. დაჯექი, შენც ორიანი, მიუგო გაბრაზებულმა მასწავლებელმა. არ ეშვება მასწავლებელი და ისევ აგრძელებს კითხვას. ისევ ყაყანი. აბა ძუკუ, შენ მიპასუხე, რამდენია 2 ჯერ 2? ოთხი, მასწავლებელო, მტკიცედ უპასუხა ძუკუმ. ყოჩაღ, აბა გითხარი, როგორ მიხვდი? მაგას რა უნდა მასწავლებელო? 367-ს გამოვაკელი სამშაბათი და მივიღე ოთხი.